სოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები კრასნოდარის სტიქიის შემდეგ. დაზარალებულები დახმარების მოლოდინში არიან. ასობით ოჯახი უსახლკაროდაა დარჩენილი. სტიქიის ზონაში აღდგენითი სამუშაოების, ფონზე მოსახლეობის უკმაყოფილება მატულობს. Stikiidan 5 დღის შემდეგ 32 წლის ელენა ტოპალოვა სახლში დღეს პირველად დაბრუნდა. თუმცა საცხოვრებელი ადგილის ნაცვლად მას ნანგრევები და განადგურებული ნივთები დახვდა. ახლა მხოლოდ დახმარების იმედზეა. Мы надеемся, что как-то помогут. Имеди გვაქვს დაგვხმარებიან ორბავშთან ერთად საცხოვრებელი სახლისა და ქონების გარეშე დავშვით. არ გვაქვს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, არც ავეჯი. მხოლოდ იმედით ვარცხებობთ. ამჟამად ნათესავებთან ვცხოვრობ. ელენას მდგომარეობაში კიდევ 29000 ადამიანია. მოსახლეობის დიდი ნაწილი ხელისუფლების დახმარებით უკმაყოფილოა. Выгребли, не убирают уже 3. Нагави თვითონ მოაგროვეთ ზედიზედ, მესამე დღეა არასუფთავებენ ირგვლივ ყველაფერი გვამების სუნი დყარს. Всё валялось, всё. კრიმსკის ათასობით მცხოვრები ამდრომდე თავშესაფრებში რჩება. ქალაქში ჰუმანიტარული ტვირთის დარიგების პუნქტებში კი ხალხის ნაკადი არ წყდება. თუმცა ადგილობრივები ხელისუფლებას არაორგანიზებულობაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ დახმარება ყველა დაზარალებულამდე ვერ აღწევს. კანონით ხელისუფლება ამ პროცესში ჩართული უნდა იყოს. ეს ტრაგედია კი 100%-ით მათი ბრალია. კრასნოდარის ტრაგედიას 172 ადამიანი შეეწირა. ყველაზე დიდი მსხვერპლი წყალდიდობას კრიმსკში მოყვა. ეკლესიაში დღეს გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. Вчера где-то около Кушин დაახლოებით 18 ადამიანი დაკრძალეს, დღეს კი 15-16. მათ შორის ერთი ახალშობილი იყო. 15-16, не знаю. ისინი კი ვინც ტრაგედიას გადაურჩნენ, ჩვეულ ცხოვრებას კიდევ რამდენიმე თვე ვერ დაუბრუნდებიან. რუსეთის უზენაესმა სასამართლომ 2011 წლის დეკემბერში სერგეი უდალცოვის 10-დღიანი პატიმრობა არაკანონიერად ცნო. ამის შესახებ ოპოზიციონერმა ლიდერმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე განაცხადა. მისივე თქმით, სასამართლოს დადგენილება მან პოსტით მიიღო. უდალცოვი რუსეთის ხელისუფლებას ფიზიკური და მორალური ზიანისთვის კომპენსაციის სახე წინასწარი დაკავების იზოლატორში გატარებული თითოეული დღისთვის მილიონი რუბლის გადახდა სთხოვს. და საბოლოო ჯამში 10 მილიონს შეადგენს. მემარცხენე ფრონტის კოორდინატორი დეკემბერში დემონსტრაციის დროს პოლიციისთვის დაუმორჩილებლობის გამოდააკავეს. მაღაროელების გაფიცვა ესპანეთში, დედაქალაქის ცენტრში შეკრებილმა ათასობით დემონსტრანტმა მთავრობის მხრიდან დაფინანსების შემცირება გააპროტესტა. მაღაროელების აქციას მადრიდელთა ნაწილი შეუერთდა. დემონსტრაცია საბოლოოდ პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. აქციაზე სამართალდამცველების გამოჩენამ მომიტინგეების გაღიზიანება გამოიწვია. გაფიცულმა მაღაროელებმა და მათმა მხარდამჭერებმა პოლიციელებს აალებადი საგნები და ქვები დაუშინეს. მადრიდის ცენტრში მობილიზებულმა სამართალდამცველებმა აქცია რეზინის ტყვიებით დაშავეს. დაშავებულია 53 ადამიანი, მათ შორის 12 პოლიციელი, დაკავებულია ერთი მაღაროელი. შავი მარშის მონაწილეები მთავრობის მხრიდან სუბსიდიების შეწყვეტას აპროტესტებენ. ესპანეთში ფინანსური კრიზისის გამო ბიუჯეტიდან ქვანახშირის მაღაროების დაფინანსება 301 მილიონი ევროდან 111 მილიონ ევრომდე შემცირდა. მაღაროელთა კავშირის განცხადებით 8000 ადამიანს სამუშაოს დაკარგვის საფრთხე ემუქრება. გამოსავალი უნდა ვიპოვოთ, ჩვენ სხვა ალტერნატივა არ გვაქვს. მაღაროს გარეშე ჩვენ ვერაფერს შევძლებთ. ჩვენს რეგიონში სხვა არაფერია. ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან დედაქალაქში ჩასულ მაღაროელებს სოლიდარობა მადრიდელებმა გამოუცხადეს და დემონსტრანტებს ოვაციებით შეხვდნენ. ძალიან დიდი გრძნობაა, როდესაც უამრავი ადამიანი კეთილ განწყობას გამოხატავს და გესალმება. იმედია, რომ თვალ უფრო დიდი აქცია გამოიმართება. არ შემიძლია ის ემოცია გამოვხატო, როდესაც მადრიდში შემოვედით და ხალხი დაგხვდა. კრიზისის გამო ესპანეთში უმუშევრობა 25%-ს აღწევს. ქვეყნის ეკონომიკა წელს 1.7%-ით შემცირდა. ეკონომიკური რეცესია ბოლო 3 წელიწადში ქვეყანაში უკვე მეორედ მოხდა.